Республикури партиис შეხვედრა მოსახლეობასთან, შეხვედრა 79 ოლქის პარლამენტის მაჟორიტარი კანდიდატი ხათუნა სამნიძე და რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი დავით ბერძენიშვილი უცხოვრობენ. მათ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, პარტიის ხედვებსა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. ჩვენ ლაპარაკობთ აქ, რომ გავთავისუფლდეთ აი ამ ფსევდოპოლიტიკისგან, მანკიერი პოლიტიკისგან, უმუშევრობისგან, საბჭოთა მენტალიტეტისგან, არაპროფესიონალიზმისგან. ძალიან აქტიური შეხვედრები დავიწყეთ ჩვენ ბათუმში მოსახლეობის წარმომადგენლებთან. Да, ну интересы არის როგორც ხედავთ. ადამიანი უნდა იყოს პრიორიტეტი, გავთავისუფლდეთ უნდა არაპროფესიონალიზმისგან, რომელსაც გვთავაზობენ პარტიები, მათ შორის ქართული ოცნება, პოლიტიკოსებით უნდა იყოს დაკომპლექტებული როგორც უმაღლესი საბჭო, ასევე საქართველოს პარლამენტი, მაგრამ საქართველოს პარლამენტში და უმაღლეს საბჭოში უნდა იქნებოდეს პოლიტიკა და ჩვენ უნდა ქმნილოთ ამ ქვეყნის პოლიტიკას სამომავლოდ.